ცვლილების მოკითხვით არ დაიწყო დღევანდელი ბრიფინგი. რაც შეეხება კონკრეტულ საკადრო ცვლილებებს, ეს პერიოდი ძალიან გავს ირაკლი ღარიბაშვილის პრემიერ-მინისტრობიდან ჩამოშორების და დასუსტების პერიოდს. მაშინაც თუ გახსოვს, თანამდებობა პირველმა დატოვა სწორედ ინფრასტრუქტურის მინისტრმა დავით ჩავლიაშვილმა. იყო თუ არა ზურაბ ალავიძე გიორგი კვირიკაშვილის მთავარი საყრდენი მინისტრთა კაბინეტში? დიახ, ის იყო გიორგი კვირიკაშვილის მიერ რეკომენდირებული და მისი გუნდის წევრი. საერთოდ გიორგი კვირიკაშვილს ყავს ორი მთავარი საყრდენი, ფინანსურ საყრდენებს გულისხმობ: ერთი რაფიელ სურამელაშვილი მთავრობის გარეთ და მეორე მთავრობის შიგნით ზურაბ ალავიძე, რომლის უწყებაც ტრადიციულად დაკავშირებულია კორუფციულ სქემებთან. თქვენ გახსოვთ, რომ პირველ შემთხვევაში ინფრასტრუქტურის სამინისტროში ღარიბაშვილის დროს მივიდა ნოდარ ჯავახიშვილი, რომლის მთავარი ამბავი